აი ეხლა ვარ, ეს ერთი ქალაქია ჰოლანდეილი და აქ არის ესეთი საუნა, სპა, რესტორანი, ნუ ყველაფერი ერთიანად არის რა და რუსების მიერაა გაკეთებული და ნუ ვზივარ აუზის გარშემო არის ესეთი რესტორანი და უცბად მენიუ მომხვდა თვალში. და ამ მენიუზე გამოსახული არის ხინკალიც. და რა ჯანდაბაა, ოთხი ხინკალი 35 დოლარად. რა ვიცი რა. ესე იგი თითო ხინკალი გამოდის თითქმის 9 დოლარი. აი მე 9 დოლარიანი ხინკალი ღმერთო ჩემო. მესმის რომ ამერიკაა, მაგრამ აი ახლა 9 დოლარიანი ხინკალი ცოტა მე მგონი ზედმეტია. რა ღირს საქართველოში ხინკალი ახლა? 2 ლარი თუ 3 ლარი? კახელებში რა ღირს ხინკალი?